ჩექიმები ორი არასრულწლოვანი სიცოცხლის გადარჩენას ცდილობენ. ბათუმის შემდეგ ამჯერად თბილისში შიმშილობის გამო კლინიკაში კიდევ ორი მცირეწლოვანი მოხვდა. ორივე მარნეულის რაიონის სოფელ ახკერპიდან ერთი ოჯახიდან არის მშობლებს 9 შვილი ყავთ, მაგრამ არ აქვთ დოკუმენტაცია და არ ახსოვთ არც ბავშვების დაბადების თარიღი. სახლში არსებული უმძიმესი პირობების გამო სოციალური დახმარებით მუშაკებმა მოზარდები უკვე გადაანაწილეს მიმღებ ოჯახებში. ორი არასრულწლოვანი საავადმყოფოში მოხვდა. რეფერალურ კლინიკაში მუშაობს მომამის გადამღები ჯგუფი მარიამ ცარელაშვილია პირდაპირ ეთერში. Mariam, Andrei, ce am spus, Sabulia, când scoate bulda zene, bebe, ia cum e revoli, pata reps, droguri, ar smati ce am tălui, sub amareoba. Tamar, ce ne hlavim, opebit, dam trobi, sen și sa dat urtule si operație ce aut, arda savaraudo, tatit, lis mozart, savaraudo, dimitom rom, zusti asa, ki am bau și sa pacienti, sa rician, echime, ma, da, am informații, ca geba și utrebe ligahta, matim șoble biscanatski, race, hebat, avad, am bau și ce am tălui, sunt comareoba, si clinica și mi, oanes, urtule si, dam მწრობების და მას შეუტარდა ოპერაცია. ოპერაციის დროს დაჭირდა კანის გადანერგვა. ამ დროისთვის ბავშვი უკვე გადაყვანილია რეანიმაციიდან პალატაში. ჩვენ ჰქონდა საშუალება რამდენიმე წუთის წინ თავად მოგვენახულებინა პაციენტი. ის როგორც ექიმები ამბობენ, თავს კარგად გრძნობს და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის არის დამაკმაყოფილებელი. რაც შეეხება მეორე ბავშვის არის წინახევრის მოზარდი. ის ამ წუთებში იმყოფება ჟვანიას კლინიკაში. ბავშვის მცირეწლოვანის დიაგნოზი არის კუნთების ატროფია და ასევე წონის დეფიციტი, რომელიც სავარაუდოდ გამოწეულია შიმშილობისგან. ამ ბავშვის მდგომარეობა ასევე არის დამაკმაყოფილებელი. გაცილებით უფრო მძიმე იყო მისი ძმის მდგომარეობა ჯანმრთელობის, რომელიც როგორც გითხარით უკვე იმყოფება ამ დრომდე დამწრობის ცენტრში. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ექიმის კომენტარი. Atunci, băușii am robit scăsis, băușii au rigat buconele, cojiri spăușii s-a hildan, ce mi informații, cojiri spăușii s-a și muhodri stanave, asta s-a spus în sulden, am avut cine spăuși surgi sărăși. Tam trobis quali, tam troba aris tavaraudot tve tve nakhevsin miqebuli, dges mas gauketa operatsia, amukoteli ikna plargsoli da mokhta kanis gadanergva, am tsutas mis jamdelobas da sizosles sapthe ar mokhreba, refleksul donezde ak shenarchunebuli es refleksebi, igi ar metqveles, vtkat siaruli uchirs. Bavsh savaraudot aghenishneboda titebis amputatsia, martskhna khelis titebis amputatsia. მრავალჯერადი ჭრილობები, ზოგი შეხორცებული, მაგრამ ზურგზე ძალიან დიდი ჭრილობა ჰქონდა და ამიტომ ჩვენ პედიატრის და სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ იქნა გადაწყვეტილება მიღებული ბავშვი გადაყვანილი იყო სტაციონარში, იმიტომ რომ დაუყოვნებლივ სტაციონარულ მომსახურებას საჭიროებდა ბავშვი. Tamar, როგორც შენ აღნიშნე, ოჯახი არის 9 შვილიანი და ოჯახი ცხოვრობდა 9 ბავშვი ცხოვრობდა მარნეულის რაიონის სოფელ ახკერპში. Ამ ოჯახის მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია უკვე აქვთ ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური მომსახურების სააგენტოს. ისინი ადგილზეც იყვნენ ჩასულები და ჩვენ ჰქონდა საშუალება ამ ოჯახის ამსახველი კადრები მოგვეპოვებინა და გადაგვეღოთ. ალბათ ახლა მაყურებელი ეთერში ცხედავს. ეს როგორც სოციალური მომსახურების სააგენტოს სპეციალისტები ამბობენ, ოჯახი ცხოვრობს უმძიმეს სოციალურ პირობებში, ბავშვებს სათანადო მზრუნველობას ვერ უწევდნენ საკუთარი მშობლები და ისინი ხშირ შემთხვევაში შიმშილობდნენ კიდევაც, არ იყო ოჯახში დაცული ასევე სანიტარულ ჰიგიენური ნორმები. 9 ბავშვი სოციალურმა მუშაკებმა უკვე გადმოიყვანეს და ისინი სახელმწიფო მზრუნველობის ქვეშ არიან. 9-დან 7 ბავშვი ამ დროისთვის იმყოფება ეგრეთ წოდებულ მიმღებ ოჯახებში, რომელიც არის ჯანდაცვის პროგრამა, ხოლო 2 ბავშვი, როგორც გითხარით, ამ დროისთვის ამ დრომდე რჩება უკვე კლინიკებში. ჩვენ ახლა შეგვიძლია სოციალური მომსახურების სააგენტოს სპეციალისტის ინტერვიუ მოვისმინოთ, რომელიც მოყვება ზუსტად თუ რა დახვდათ მათ ოჯახში. Informația შემოვიდა მარნეულის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთი სოფლის შესახებ, სადაც იყო ოჯახი მრავალშვილიანი. Მოხდა დაუყოვნებლივი რეაგირება სოციალური მსხურების სააგენტოს მხრიდან. დაგვხვდა ძალიან მძიმე სურათი ადგილზე, 9 დედმამიშვილი. Ძალიან მძიმე ჰიგიენური მდგომარეობა იყო ოჯახში. ბავშვები მშობლებისგან იყვნენ ფაქტურად უგულებელყოფილი. Ძალიან მძიმე იყო მათი ასევე ჯანმრთელობის მდგომარეობაც. მოხდა დაუყოვნებლივი ბავშვების გამოყვანა.
საგულისხმო ასევე ის ფაქტიც, რომ არ ქონათ ბავშვებს დოკუმენტაცია მოწესრიგებული, ცხრა ბავშვიდან მხოლოდ სამს ქონდა დაბადების მოწმობები. შესაბამისად, ჩვენი მხრიდან იყო დაუყოვნებლივი რეაგირება, მოხდა ბავშვების განთავსება სახელმწიფო მსვლელობაში, ხოლო ორი მათგანი მოხდა საავადმყოფოში მათი ჩამწოლების მდგომარეობის გამო. Ჩანდაცვის სამინისტრო მოუწოდებს მოსახლეობას, რომ ნებისმიერი ესეთი ფაქტის არსებობის შემთხვევაში მიმართონ სოციალური მომსახურების სააგენტოს ჩანდაცვის უწყებას. ჩანდაცვის სამინისტრო პირობას დებს, რომ ნებისმიერი ასეთი ფაქტის აღმოჩენის შემთხვევაში მოხდება დაუყოვნებლივი რეაგირება და ნებისმიერი ბავშვის ესეთ პირობებში მცხოვრები ბავშვზე მზრუნველობას აიღებს სახელმწიფო. Მადლობა მარიამ, ეს იყო მარიამ ცარალაშვილი და პირდაპირი ჩართვა რეფერალური კლინიკიდან.